Русетис Фридан Ганхорцелебул Морик провокация за Исаубра Сакартулос президент Маромши Гайрос Субсатиса да Соплис Меорнеобисм Соплио организации с отсдам метрометы Сартяшорисо конференция за. Михаил Саакашулма им кмедебебзе гамахула курат геба Ромнис Шедегадац изгудеба Уданашаулу Адамьянта уплебеби да уканонот хтеба Сакартулос территориис нацилис окупиреба. Организации с генералом Мамдиванма ма специалури премьяц када са Шимшилис цинамдек Брзолаши Михцеулиц Арматебиствис. Организации сказали, что для битв специальной премии Гайрос Эврикотнебис им лидеры сказали, что проблемац амми мартулебит внешнеловани реформе бигаат ареста шесамшинов прогресс миахтиес. Сакартвелос президент Панамис президента нацконда шехведра. Чем тут диди пати виам жилдос мире баратганис чуени мокала кевис ковел дриурц хорибасу кавшилдеба. Рад армашоб Шимшилс. Фикроб, эсарис коррупции, суди менеджменти, криминализ да дабали экономикури параметра висертоблиоба. Соред амитом ძალიან вамакобром, чуэни михцевеби агиара Гайро Сурсатис да Соплис Меорнеобис Соплио организациям. Атас 1996 წელს აქ რომში მსოფლიო სურსათის სამიტმა ძალიან ამბიციური და კონკრეტული მიზნები დასახა არასაკმარის კვებასთან ბრძოლისათვის ხელშეკრულების წევრ ყველა ქვეყანაში. ჩვენი ტერიტორიის 20% რუსეთის ფედერაციის მიერ ისევ ოკუპირებულია. Ათასობით ოჯახს არ აქვს წვდომა საკუთარ მიწა-წყალთან. Ჩვენ ქვეყანაში ახლახან ახალი მავრთულ ხლართები გაავლეს. 2008 წლის საწყისი ოკუპაციის შემდეგ სულ უფრო მეტი ხალხი საარსებო წყარო და მათი სახლკარიც კი ამ ხლართებით აგებული ღობის მიღმარჩება. Ხდება ისეთი რამ, რაც არ შეიძლება მოხდეს 21 საუკუნეში. Машин როდესაც ვსაუბრობთ, საერთაშორისო თანამეგობრობის სურვილზე გამოასწოროს ხალხის პირობები, სრული აბსურდია, მსგავსი რამ ხდებოდეს. Საბოლოოდ არა პოლიტიკაში, არამედ თავად ხალხში არის პრობლემის მოგვარების გზა. Ეს ის გაკვეთილია, რომელიც ჩემი პრეზიდენტობის 9 წლის განმავლობაში და აქტიურ პოლიტიკაში 20 წლიანი გამოცდილების შემდეგ ვისწავლე. Ჩვენ უნდა ვენდოთ ხალხს და მივცეთ საშუალება თავად განახორციელონ საკუთარი გეგმები და ცხოვრება. Ჩვენ ვაკალიბებთ ზოგად პრიორიტეტებს და სამთავრობო პროგრამას, მაგრამ ყოველთვის დარწმუნებული უნდა ვიყოთ, რომ ხალხი თავისუფალია და მათ აქვთ უფლებამოსილება. Ასე რომ, ჩემთვის დიდი პატივია ვიყო ამ გამორჩეული ქვეყნების წარმომადგენელთა რიგებში.